Kutaisis Arinachinabis integrated Bulimart with Project Shellist Pilishi Project, Kutaisi, Akhali Regionalis and Carolina Sakralis, Motobas, Katazi to Systems, Taharis Rebis Satarmos, Motobilobas Italisinaps Project, site of budget, Odexi Million Euro. Კონფერენცია ეწნება მარინარჩენების მართვის ინტეგრირებულ გეგმას იმერეთის რეგიონში და ის მოიცავს იმერეთის ყველა მუნიციპალიტეტს, ასევე ამ პროექტში ჩართულია რაჭა-ლეჩხუმის რაიონები, იგულისხმება ძველი ნაგამსახველების დახურვა, შესაბამისი წესების დაცვით, ახალი თანამედროვე მოთხოვნების დაცვით, ნაგამსახველების მშენებლობა, გადასაზიდი პუნქტების ინსტალაცია, მნიშვნელოვანია ის, რომ აქ მოხდება ნაგვის არინარჩენების სეპარაციაც. Რაც ყველაფერს ერთად გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ამ სფეროს კომერციალიზაცია დავიწყოთ, იმიტომ რომ მოგესწრება და მყარნარჩენებში ძალიან ბევრი სასარგებლო გამოყენებადი ნივთიერებაა.